ჩვენც პატარა სიურპრიზივით გავაკეთეთ, რადგან შენ გელას სიმღერებს აკავერებ, ჩვენ შენი სიმღერა გავმიქსეთ და შეგვიძლია მოგასმენინოთ. Მე ინტერესებს ძალიან. გავუშვათ. უკვე მე რამდენი რამეა, სისფერი სიზმრები მიქრია შორს, სათქმელი რამდენი რამეა, გასაცკული არ ამბობს, საზე მონატრების თვალეა, ტაშეზე ფიქრები იწვლიან დროს, რა თქვილია და რა მწარეა, რომ გიყვარს და არ ამბობ. ლანები, ლანები, მაღალს გიგავს თვალები, გულში ჯერა წარჩემ ქრავას, სიყვარული შალები. მოგესალმები, დავრძანდით, მეგობრებო. გიტარას შევაგავფერების დამამთხვრი. მოდი გიტარა. მომე გიტარას მე დავიჭერ. ყველაზე ნაკლებად ამ მომენტში შემგანელოდება გიტარას მაყურებელი და აი ასე ვიქნები გიტარა. აუ ძალიან გამიხარდით, თქო ვარ. ჩვენ კიდე ფიხარიან რომ გვისმენ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ ხარობს საკეთებს. აჰა, აი რომ არ მიხვდარიყავით აქეთ მე. ძალიან მოწონა შენი ვერსია. მართლა? კარგი იყო, კი. აპირებთ დაქავერებას? ძა მე ვიმეცადინე, ცოტა. განვი ხილავთ ამ ამბავს აუცილებლად. მეგობრებო, გელას გავუშვებთ და მოკლედ ვერსიებზე თუ იმუშავს, რატომაც არა. სამი გოგო. სამი გოგო ვიქნებ. აი როგორც ვთქვა გამიმეთე. ციტური ცოტა ქერა და შავგვრემანი და ეგა. აა გოგოები. გელა, სულ სხვა განზრახვა მქონდა მე თავიდან, მადლობა რომ პირველ რიგში რომ შემოგვიერთდით, მეგობრებო და დღეს ჩვენთან ერთად ხართ და გაგვახარეთ. და ვიფიქრე რომ მრავალფეროვნება რაღაც, მაგრამ შენი გაშვები თუ დამთავრდებოდა ეგ ამბავი არ წაა. და გრას ფიქრობთ, აბა მე ძალიან მომწონს, ძალიან კარგი გოგოა. სხვათა შორის TikTok-ს ესე ცოტა ჩვენ ნაკლებად ვიყენებთ, მაგრამ გადმო. სადაც არ უნდა ყველა გვიყრიდა რომ ნახეთ რა მაგარი გოგოა და რა კარგ ვერსიებს აკეთებს და რა კარგად მღერის და მე ძალიან მომეწონა. როგორ არის წაიმღერე? უკვე მე რამდენი ღამეა, მზის ფერი სიზმრები მიქრია შორს, სათქმელი რამდენი რამეა, რასაც გული არ ამბობს, საზე მონატრების ზვარეა, დაშეზე ფიქრები მიქრიან დროს, რა თქმილია და რა მწარეა, რომ გიყვარს და არ აჰა. ამ მომენტს ველოდებოდი თურმე ფელი ცხოვრება. სხვათა შორის თავიდან როგორი სიურპრიზი მინდოდა, იცი რაღაც ტორტი მინდოდა მომეტანა, მაგრამ კონდიტერმა 50 ლარი მომთხოვა და შემდეგ გელას ცხოვრება. თქვენ შემოხვიდეთ გავახაროთ ადამიანის. უფასოდ. უფასოდ. აუ, დაგვავით. კაი, ეს თუ გაიას, კიცილი, კისკისი. გამარჯობა. როგორ ახარ? მოგესალმებით, ბატონო ჯიო. აბუაჩემი, ამბობდა ეგეთ ოქროს სიტყვებს, ჯიო აბესაძე. ყველაფერს აქვს დასაწყისი და დასასრულიო და სირცხვილია ხარ ხო? გველოდება ის გიორგი, გაბუნი, ეგ სამჯერ შემეიხია გასტუკი გაწვა. იმედი, აი, თამაში კი არ არის იქანა და წავალთ ახლა ნოე ჩვენ. ესე იგი, ეწყინა. არა და მე და გაბუ დაუძინებელი მეგობრები ვართ, რა სამჯერ. და გი სიცხვილი დიდი და მოვა შენ ვიღაცაა ჯანდაბადი წამოდი შენ წამოიდა იქო აიცა ჯიმი გამომაცხადებინე სტუმარი მადლობა გელა მადლობა გოგოებო მე კი მაყურებელი შევახსენებ რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყო ეკატერინე გურგენიძე